სოფლიოში ერთი წლის განმავლობაში 100 მილიარდზე მეტი ერთეული ტანსაცმელი და ფეხსაცმელი წარმოება და წარმოებული პროდუქტის 80% ერთი წლის განმავლობაში ნაგავს აღრაზე ხდება. ზოგადად მოდის ინდუსტრია გარემოს დამაბინძურებელ ინდუსტრიებს შორის მეორეა. ასევე საინტერესო ფაქტია, რომ ერთი ჯინსის შარულის წარმოებისთვის 10000 ლიტრი წყალია საჭირო. რატომ გავაკეთე ასეთ შესავალი? საფრანგეთის პარლამენტმა საინტერესო ინიციატივას დაუჭირა მხარი, რომლის თანახმად სწრაფი მოდის შეზღუდვა მოხდება და საფრანგეთში შეძლოა შეინისა და სხვა მსგავსი კომპანიების რეკლამები აიკრძალოს. საქმე ისაა, რომ საფრანგეთის პარლამენტმა მხარი დაუჭირა კანონ პროექტს, რომელიც იაფი ტანსაცმლის მწარმოებელ ბრენდებს მათი გარემოზე მავნე ზემოქმედების გამო ფულად ჯარიმას დააკისრებს. საკითხი კი ამირიდან სენატში გადადის. პარლამენტში კანონ პროექტი 156 ხმით 0-ის წინააღმდეგ მიიღეს. კენჭისყრის შედეგებს ქვეყნის ეკოლოგიის მინისტრი კრისტოფ ბეშუ სოციალურ ქსელ X-ზე გამოეხმაურა და დაწერა, რომ აღნიშნული კანონპროექტი წინ გადადგმული ნაბიჯია ტექსტილის სექტორის ნახშირბადის ნაკვალევის შესამცირებლად. სწრაფი მოდის საწინააღმდეგო კანონს ბეშუ აქტიურად უჭერდა მხარს გასული თვეების განმავლობაში. იგი სოციალურ ქსელებში ახსენებდა, რომ სწრაფი მოდა ეკოლოგიური კატასტროფაა და ამის მიზეზად იაფი მწარმოებელი ტანსაცმლის ხარისხს ასახელებდა, რის გამოც აღნიშნული ნივთები მოკლე დროში ნაგავს აღრაზე ხდება. სწორედ ამიტომ კანონპროექტის სწრაფი მოდის ბრენდების და რეკლამებისთვის ეკოლოგიურ ჯარიმებს ითვალისწინებს. ჩინური კომპანია შეინი კი საფრანგეთის მთავარი სამიზნია წარმოდგენილ კანონპროექტში განმარტებულია, რომ შეინი იმაზე 900-ჯერ უფრო მეტ პროდუქტს აწარმოებს, ვიდრე ტრადიციული ფრანგული ბრენდი. თავად კომპანია კი დღეში ტანსაცმლის 7200 ახალ მოდელს უშვებს. საერთო ჯამში შეინის პლატფორმით 470,000 სხვადასხვა მოდელი შეძენა შესაძლებელი. ეს ყველაფერი კი ევროპულ ბრენდებს კონკურენტუნარიანობის შესანარჩუნებლად წარმოების ზრდისკენ უბიძგებს. საფრანგეთის გარემოს დაცვის და ენერგეტიკის მართვის სააგენტოს ინფორმაციით, ეს ინდუსტრია სათბური აირების ემისიათა 10%-ზეა პასუხისმგებელი, ისევე როგორც წყლის დაბინძურებაზე, რაც ტექსტილის საღებავებით და სინთეტიკურ ქსოვილში შემავალი მიკროპლასტმასით აიხსნება. გარემოს თემებით დავიწყეთ და ჰაერის ხარისხით გავაგრძელებთ ახლა გადაცემას. ახალი კვლევის თანახმად, ევროპის კონტინენტზე ბოლო 20 წლის განმავლობაში ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდა, თუმცა ევროპის მოსახლეობის უმრავლესობა კვლავ ცხოვრობს რეგიონებში, სადაც ჰაერის დაბინძურება მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ დაწესებულ დასაშვებ დონეს აღემატება. აი ეს გლობალის გუნდმა ევროპის 35 ქვეყნის 1400 რეგიონში 2003 წლიდან 2019 წლამდე დაბინძურების დონეები შეისწავლა. საუბარი არის იმ ტერიტორიებზე, რომელიც 53 მილიონ ცხოვრებს აერთიანებს. კვლევა ასევე ადასტურებს, რომ ბოლო 2010 წლეულის განმავლობაში ჰაერში დიდი და მცირე მყარი ნაწილაკების, ასევე აზოტის დიოქსიდის კონცენტრაცია შემცირებული არის და მათ შორის განსაკუთრებული გაუმჯობესება PM10-ისა და აზოტის დიოქსიდის შემცირებით დაფიქსირდა. თუმცა კვლევის ავტორები ასევე აღნიშნავენ, რომ ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების მიუხედავად, ევროპის მოსახლეობის უმრავლესობა ჯერ კიდევ ცხოვრობს გარემოში, სადაც ჰაერის დაბინძურების დონე ჯანმოს რეკომენდაციებს აღემატება. კერძოდ კი კვლევის თანახმად, ევროპელთა 98% ცხოვრობს რეგიონებში, სადაც PM2.5-ის კონცენტრაცია არაჯანსაღ დონეზე არის. კვლევის ანგარიშიდან კი ირკვევა, რომ ევროკავშირის მასშტაბით ყოველწლიურად 250,000-მდე ადამიანის ნაადრევ გარდაცვალებას სწორედ მცირე ზომის მყარი ნაწილაკებით დაბინძურებული ჰაერით გამოწვეული დაავადებები, მათ შორის გულის შეტევა და დიაბეტი იწვევს. თუმცა აღსანიშნავი არის აქვე ისიც, რომ ამ მიზეზით გარდაცვალების შემთხვევები 2005 წლიდან 2021 წლებში 41%-ით შემცირდა. ასევე ევროპელთა 80%-ისთვის ჰაერში არაჯანსაღ დონეზე არის PM10-ის კონცენტრაციაც, 86%-ისთვის კი აზოტის დიოქსიდის. ამავე დროს მყარი ნაწილაკებით დაბინძურების ყველაზე საგანგაშო დონე ჩრდილოეთ იტალიაში არის, ანალოგიური პრობლემები არის აღმოსავლეთ ევროპაშიც და დასავლეთ ევროპის ზოგიერთ ქვეყანაშიც, მაგალითად გაერთიანებულ სამეფოში, ბელგიასა და ნიდერლანდებში. ამასობაში სამხრეთ ისლანდიაში რეიკიანესის ნახევარკუნძულზე ვულკანის მორევი ამოფრქვევის გამო საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ეს დეკემბრის შემდეგ ვულკანის მეოთხე ამოფრქვევაა საერთაშორისო მედიის ცნობით. ხელისუფლებამ რამდენიმე კვირის წინ გააფრთხილა მოსახლეობა მოსალოდნელი ამოფრქვევის შესახებ. ამ ეტაპზე კი ლავა მეთევზეთა დასახლება გრინდავისკენ მიედინება, საიდანაც მოსახლეობა უკვე ევაკუირებულია. დაბიდან, სადაც 4000-მდე ადამიანი ცხოვრობს, ადგილობრივები ვულკანის წინა გააქტიურების დროსაც გაიყვანეს. ინვარში
Greidanvikshi, Lavam, Ramdeni Mesachlim, Lianat Ganat Guram, Asevek, Lav, Daihura, Islandia, Chitsnobili, Termunis, Pansisperi, Laguna, Romelis, Vulcanis, Mahloblos, Debareos, Adgildan, Huta Sexasia, Damianis, Gapana Mohta, Snobistus, Islandia, Shi, Otstat, Semeti, Aktiuri, Vulcania. Կիտեղ էրդի թեմա գոգստիլիտան տկենտիս մոմզադեպուլիմ, սոպլիոշի տոպ աթի սավուկետեսով հինանսորի ծենտրիտան խութի ամերիկես շերտովուլ շտատեպշիմ դեպարյովց։ Եվրոպաշիկիմ խոլոտ օրի։ Գլոբալորի կոնկուրենցիիս Միխետույթ լոնդոնից շեմտեք ադգլս ժենևայի կավեպս ռոմելից լոնդոն տաներթատ մսոպլիոս աթեուլշից շետիս։ Անելիտիկոս էբ է ամբոբեն ռոմ ժենևիս արմատ էբաս շվեիցարիսկ անում դեպլոբա դա կորուպցիիս տաբալի շվիտ կալակ սրոմլեպից։ Եվրոպիս սաղուկետեսո պինանսուր ծենտրեպ ադիտլեպա, այս արիս պարիզի, ասև է լուկսենբուրգի, ծյուրիխի, Ամստերդամի, բերլինի, դուբլինի դա միունխենի։ Մատկան սոպլիոս ոտսելուշի շետիս պարիզի, GFCI-ս միխետույթկի սաղուկետեսով պինանսուրի ծենտրեպիս հեպուտացիաս կանապիրովեպս բիզնես կարեմով դա պինանսուրի կոնկուրենտ ունարիանովատում ծանատելի արիս իսիցրոմ կալակ հեպիրոմլեպից սաղուկետեսով պինանսուր Հալշի մոնետ էպիս չակ դեպիս տրադիսի որիատաս էլ զմեցիտուլիս, ոտես գաց ադամիան էպսի մետիկ կոնդատրով ամ գզիտ ուզնայեսի ձալեպիս խուրտխեղաս մի իղեպնին։ Ադամիան էպիս մոլոդինիմ դրեմ դեգիվերն դար� Հովտլայվ մամ սոպլիոս ումդի դրեսի շադրոն էբի շիարջիադա գարգիատ ու սատ միդիս մատկան ամողեբուլի մոնետ էբի։ Հոմիս տրևի շադրևանի, տախլոբիտ սամասից լիսադա մաշի խովլդղե սամիդան ոտխիատաս էուրոմ դե Մոնետ էպիս նա կատիտ ուզրունել գոպ շադրևանին, պուլիսգան ովոլ գամեից մինտեպա խոլո շեգրովիլի թանխամ, կատոլիկուր սակոլմոք մետո օրգանիսացիա կարիտասի իտալիանաս գադայեց հեմա։ Որգանիսացիա գաճիրով ամիցելի ռեկորդուլի խորոցը շադրևանշի էրտիմտելի եկսի միատետի միլիոնի էյուրո շեգրոդը։ Սոպրիոշի գոլազ է դիտ գասարթոպ դա դասասոն էբլ պարկս մորետա սոցտավորձալ չվիտմետ միլիոնձ է մետի ադամիանի էձվի։ Վլորիդաշիմ դեպար է դիսնեյլենչի ստոմրեպի մոնետեպս խոյլգան տոբեպին։ Մաչորիս արիս պարկեպիս շադրևնեպիր կոալիցիաս գադասցես։ Որիթե սոցտա որձալս գասարթով մա պարկ ման սոցիալուր մեդիաշի դացերարոմ Give Kid the World Village 30 դոլարս գադասցեմ դա։ Ես առակոմերցի ուլի օրգանիզացիա գախլավությությությա սակուրորդո սոպլս ծարմուատգեն սադաց թելիմ սոպլիոդան Հասույ գաշի գոլած էց նոբիլի դա ումդի դրեսի բելա ջիոս մոցեկո ավես ադրեոն էպիս կոնպեկսի արոմելի ծամավես ախլծոտեպի սաստումրոս գվերդիտ խելով նուր կոմոստ բազեմ դեպարևս։ Մոնետ էպ սպեծյալ ուրի մենդիլի մոնետեպի կվել մոգմեդ էպաշի միտիս։ Դայվերի լոնի սինգերի ռոմերից բելաջիոս շադրոն էպս մարդավուս ամբոպցրոմ սաստումրով կվել մոգմեդ էպաս խովածտի ուրատ որ տոնա մոնետաս ծիրաստումցա շեգրովորի �
Შემდეგ უკვე მოდის ოტავას პარლამენტის ბორცვის ძირში, ცენტრში დანთებული ალით დამონტაჟებული შადრევანი. ეს ცეცხლი პირველად 1966 წელს კანადის კონფედერაციის 100 წლისთავის აღსანიშნავად დაანთეს. მაშინ ეს დროებითი ატრაქციონი ეგონათ, მაგრამ შადრევანი ისეთი პოპულარული გახდა, რომ პარლამენტის ბორცვზე მრავალი წლის განმავლობაში დარჩა. ყოველ 4 თვეში ერთხელ მას პროფილაქტიკა უტარდება. Კერძოდ კი ითიშება ალის გაზმომარაგება, შადრევანს წყლისგან ცლიან და ფსკერს ნაგვისგან და მონეტებისგან წმენდნენ. სორტირების შემდეგ კი მონეტები ფედერალურ ხაზინაში იგზავნება, რომელიც ყოველწლიურად დაახლოებით $6,000 Continental Flame Research Award-ის ბიუჯეტში რიცხავს. ეს პრემია კი გულისხმობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მკვლევარის არჩევას მისი ინკლუზიური პროექტის დასაფინანსებლად. Კერძო არაკომერციული ორგანიზაცია Bryant Park Corporation-ის გადაწყვეტილებით, რომელიც Bryant Park-ს მართავს ნიუ-იორკში, შადრევნებში ნაპოვნი ყველა მონეტა პარკის შენარჩუნებას ხმარდება. პარკის თანამშრომლები შადრევნებს რამდენიმე კვირაში ერთხელ რეგულარულად ასუფთავებენ. წელიწადში პარკი $3,000-დან $8,000-მდე ოდენობის მონეტას აგროვებს. ამხრივ ყველაზე შემოსავლიანი იანვრიდან მარტამდე პერიოდია, როცა ხალხი პარკში საშობაო ბაზრობაზე დადის, ციგურებზე სრიალებს ან უბრალოდ ფეხით სეირნობს. New York Times-თან ინტერვიუ უსტროს Bryant Park Corporation-ის ოპერაციულმა დირექტორმა ჯერომ ბარტმამ განაცხადა, რომ მონეტები შადრონების დასუფთავების ხარჯს ანაზღაურებენ. რაც შეეხება უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებს, ამერიკის სავაჭრო გასართობი ცენტრის შადრევნებში ყოველწლიურად $24,000-მდე გროვდება. ცენტრი ყოველწლიურად მთელი მსოფლიოდან 40 მილიონ ვიზიტორს იზიდავს, რაც ორლანდოს დისნეილენდში 2022 წელს მისული ვიზიტორების რაოდენობაზე ორჯერ მეტია. მოაში შექმნილი არის ცალკე ფონდი, რომელიც ცენტრის შადრევნებიდან შეგროვებულ მონეტებს მართავს. ყველა მონეტა კი საქველმოქმედო მიზნებს ხმარდება. ფონდმა შემოწირულობების 4 პრიორიტეტული მიმართ თულება განსაზღვრა, ეს არის მენტალური ჯანმრთელობა, ასევე საზოგადოებრივი გაჯანსაღება, ფინანსური კეთილდღეობა და ხელმისაწვდომი განათლება. ამ სფეროებში კი მოქმედ არაკომერციულ ორგანიზაციებს შეუძლიათ, რომ სავაჭრო ცენტრის ფონდიდან გრანტი მოითხოვონ. ფონდი შემოწირულობის გადასაცემად ახალ ორგანიზაციას ყოველთვიურად ირჩევს და ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში კერძო სავაჭრო ცენტრების შადრევნებიდან მონეტების შეგროვება და არაკომერციული საქველმოქმედო ორგანიზაციებისათვის გადაცემა საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკა არის და მაგალითად ტეხასის შტატის სავაჭრო ცენტრ ლა პალმერას შადრევნიდან $75,000-ზე მეტი თანხა შეგროვდა და ქველმოქმედებას გადაეცა. ტექნოლოგიურ სიახლეებზეც გადავიდეთ. ჩინური კომპანია ByteDance-ის ვიდეო პლატფორმა TikTok-მა 2023 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც აპლიკაციას აკრძალვა ემუქრება, $16 მილიარდი შემოსავალი მიიღო. ამის შესახებ Financial Times-ი იტყობინება. 2023 წელს ByteDance-ის შემოსავალი 40%-ით გაიზარდა და 120 მილიარდს მიაღწია, რის მთავარი კონტრიბუტორიც TikTok-ის ზრდის ტემპია. აპლიკაციას დაახლოებით 170 მილიონი ამერიკელი იყენებს, რამაც ამერიკის შეერთებულ შტატებში გაყიდვების რეკორდ ული მაჩვენებელი განაპირობა. Financial Times-ის ანგარიშიდან ირკვევა ისიც, რომ ByteDance-ი, რომელმაც მობილური აპლიკაციების გამოშვება კიდევ უფრო გაახშირა, გაყიდვებით მალე Meta-ს გადაასწრებს და სოციალური ქსელების ინდუსტრიაში მსოფლიოს უმსხვილესი კომპანია გახდება. ამავე დროს ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ მხარი დაუჭირა კანონ პროექტს, რომლის თანახმადაც ქვეყანაში TikTok-ი აიკრძალება, თუკი მისი ჩინური მფლობელი პლატფორმას ამერიკულ კომპანიაზე არ გაასხვისებს. 2023 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში TikTok-ი ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელი იყო 47 მილიონი გამომწერით, მაშინ როდესაც Facebook-ში და Instagram-მა შესაბამისად 35 და 34 მილიონი გადმოწერა დააგროვა. რაც შეეხება Telegram-ს, ის $30 მილიარდ შეაფასეს, ხოლო აპლიკაციის მომხმარებელთა რაოდენობა 900 მილიონს აღწევს და კომპანია IPO-ს გეგმავს. ამის შესახებ Messenger-ის დამფუძნებელმა და მფლობელმა პაველ დუროვმა Financial Times-თან ინტერვიუში ისაუბრა. დუროვმა უარყო პლატფორმის გაყიდვის შესაძლებლობა და მთავარი მიზეზი, რის გამოც ჩვენ დავიწყეთ მონეტიზაცია, არის ის, რომ გვინდოდა დამოუკიდებლობის შენარჩუნება. ზოგადად განვიხილავთ IPO-ს ღირებულებას, როგორც Telegram-ის ღირებულებაზე წვდომის დემოკრატიზაციის ის საშუალებას, აცხადებს პაველ დუროვი Financial Times-თან. გამოცემის თანახმად Telegram-ი სავარაუდოდ შეეცდება ლისტინგს შეერთებულ შტატებში, როგორც კი კომპანია მიაღწევს მომგებიანობას და ბაზრის პირობები გახდება მათთვის ხელსაყრელი. დუროვს არ გაუკეთებია კომენტარი დროისა და შესაძლო ადგილმდებარეობის შესახებ, მაგრამ თქვა, რომ Telegram-მა რამდენიმე ვარიანტი უკვე განიხილა.
გამოცემა Data Reportale სხვადასხვა წყაროსა და კვლევებზე დაყრდნობით საქართველოში ციფრული პლატფორმებით და სერვისებით სარგებლობის ტენდენციებზე სტატიას აქვეყნებს. მათი ცნობით 2024 წლის იანვრის მონაცემით ქვეყანაში ინტერნეტით 2.930.000 ადამიანი სარგებლობს, მათგან 2.850.000 კი სრული მოსახლეობის 76.6% სოციალური ქსელების მომხმარებელია. ბუნებრივია, არსებული სტატისტიკა არსებითად ზუსტი არ არის, რადგან სოციალურ პლატფორმებზე თითოეული ანგარიშის შესაძლო არ იყოს უნიკალური ინდივიდების საკუთრება. ერთი ადამიანი კი რამდენიმე ანგარიშს ფლობდეს. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ სოციალური ქსელების სარეკლამო პლატფორმებზე 18 წელს გადაცილებული საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა 2.850.000 აღწევს, რაც ქვეყანაში სრულწლოვანი ადამიანების რეალურ რაოდენობას 2%-ით აღემატება. იგივე პლატფორმა აჩვენებს, რომ საქართველოში სოციალური ქსელების მომხმარებელთა 51.8% მდედრობით სქესისა, 52.2% კი მამრობითი. ქვეყანაში ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელი Facebook-ია, რომელზეც საქართველოდან 2.850.000 ანგარიშია გახსნილი. Data Reportale-ის სტატისტიკას შესადგენად ამ სტატისტიკისთვის Meta სარეკლამო ხელსაწყოს Ads Manager-ს ინფორმაციას ეყრდნობა, რომელიც დაახლოებით გამოთვლის, თუ რომელი ქვეყნიდან რამდენ პოტენციურ მომხმარებლამდე მიაღწევს კონკრეტული რეკლამა. Meta სარეკლამო სტატისტიკა აჩვენებს, რომ საქართველოს მოსახლეობამდე რეკლამის პოტენციური მიღწევადობა 2023 წლის იანვრიდან 2024 წლის იანვრამდე 9.6%-ით, ანუ 250.000 ანგარიშით გაიზარდა, თუმცა შესაძლოა ეს რიცხვები პლატფორმის მომხმარებელთა ბაზაში ცვლილებების ინდიკატორი საერთოდ არ იყოს. Facebook-ზე განთავსებული რეკლამების რიჩი, ანუ უნიკალური მნახველების რაოდენობა, ქვეყნის მოსახლეობის 76.6%-ს გაუთანაბრდა. ასევე მეტას ინფორმაციით, წლის დასაწყისში Instagram-ს საქართველოში 1.650.000 მომხმარებელი ჰყავდა. კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშები კი ცხადყოფს, რომ Instagram-ზე განთავსებული რეკლამები საქართველოს მოსახლეობის 44.3%-ს მისწვდა. მეტას ინფორმაციით, 2023 წლის იანვრიდან 2024 წლის იანვრამდე საქართველოს მოსახლეობამდე რეკლამის პოტენციური მიღწევადობა 26.9%-ით, ანუ ეს არის დაახლოებით 350.000 ანგარიში. TikTok-ზე მომხმარებლების სტატისტიკას თავად სოციალური ქსელის მფლობელი კომპანია ByteDance-ი აქვეყნებს, რომლის თანახმადაც ვიდეო პლატფორმას საქართველოში 18 წელს გადაცილებული 2.520.000 მომხმარებელი ჰყავს. Data Reportale თავის სტატიაში Facebook Messenger-საც განიხილავს, რომელსაც მეტას ინფორმაციით საქართველოში 2.400.000 მომხმარებელი ჰყავს. აი, რაც შეეხება უკვე LinkedIn-ს, ამ პლატფორმაზე საქართველოდან 650.000 ანგარიში ფიქსირდება. კიდევ უფრო ნაკლები არის ქართული ანგარიშების რაოდენობა X-ზე, ანუ Twitter-ზე, რომელიც 225.000 არ აღემატება.